We are a frequent supporter of Georgia's aspirations to be integrated to the Atlantic, Euro-Atlantic and European structures. We continue to support these efforts by deploying experts to the foreign ministry, by delegating national experts to the EU's monitoring mission, and by urging for a deeper, more comprehensive cooperation between NATO and Georgia. And here we have signed agreements on education, on cooperations on the field of on the fields of education, R&D, and innovation. This is maybe the most important part of our relationship because this gives the basis. We have broken the record this year. 262 Georgian students have applied for a scholarship in Hungary, which is the highest number ever. And now we enter into a new dimension of this relationship, as not only scholarships, but R&D and innovation-driven activities will be part of this cooperation. განსაკუთრებული აქცენტი გამახვილდა ეკონომიკურ თანამშრომლობაზე. უნგრეთს აქვს ახალი ინიციატივები, კერძოდ საკრედიტო ხაზის გამოყოფასთან დაკავშირებით, ბიზნესის განვითარების კუთხით. ისინი არიან ჩართული ასევე რამდენიმე ინფრასტრუქტურულ პროექტში. აინტერესებს ასევე საქართველო, როგორც მნიშვნელოვანი გამტარი ქვეყანა სამხრეთ კასპიური გაზის კორიდორის და უნგრეთი, როგორც ერთ-ერთი დაინტერესებული მხარე, ბუნებრივია ამ პროცესში ძალიან დიდ ინტერესს გამოხატავს. ვისაუბრეთ ასევე პანდემიასთან არსებულ პრობლემებზე. უნგრეთის მხრიდან სოლიდარობა და მხარდაჭერა პანდემიის დროს იყო განსაკუთრებული და პრემიერ-მინისტრმა დიდი მადლობა გადაუხადა უნგრეთს ამ მხარდაჭერისთვის და მომავალშიც ეს თანამშრომლობა აუცილებლად გაგრძელდება. Რა თქმა უნდა, რეგიონში არსებული სიტუაცია, უსაფრთხოება ოკუპირებულ ტერიტორიებზე, არსებული მდგომარეობა და ის ახალი გეოპოლიტიკური სურათი, რომელიც არის შექმნილი, მოითხოვს ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მხრიდან მუდმივ მხარდაჭერას და ჩვენი საქმიანობის კოორდინაციას. უნგრეთი მაისის თვეში ხდება ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა, მოგეხსენებათ, საქართველო უკვე იყო ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა და ჩვენი გამოცდილების გაზია ება თანამშრომლობა მათი თავმჯდომარეობის დროს ასევე ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება იქნება. Რა თქმა უნდა, საუბარი შეეხო ასევე მომავალში დაგეგმილ მაღალი დონის ვიზიტებსაც. პრემიერ-მინისტრმა მიიღო მიპატიჟება უნგრული მხარის მხრიდან, რომ ეწვიოს უნგრეს მისთვის ხელსაყრელ დროს და ბუნებრივია ეს თანამშრომლობა მაღალ დონეზე გაგრძელდება. დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ ორ უაღრესად მნიშვნელოვან მემორანდუმს. პირველი ითვალისწინებს საქართველოსა და უნგრეთ შორის თანამშრომლობას უმაღლესი განათლების ინტერნაციონალიზაციის მიმართულებით. ეს გულისხმობს აკადემიური გაცვლითი პროგრამების გაფართოვებას და მეორე მემორანდუმი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ეხება მეცნიერების და ტექნოლოგიების სფეროში ჩვენ ქვეყნებს შორის თანამშრომლობას. ეს რასაკვირველია გულისხმობს ერთობლივი სემინარების, სამეცნიერო-კვლევითი კონფერენციების ჩატარებას, ქართველი და უნგრელი მეცნიერების ერთობლივ მონაწილეობას საგრანტო პროგრამებში. ორივე მემორანდუმი გააძლიერებს ჩვენს ქვეყნებს შორის არსებულ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას განათლების და მეცნიერების სფეროში.